ჩვენს დღევანდელ ცხოვრებაში, როდესაც გვესმის სიტყვა პოპულიზმი, ხშირად წავაწყდებით ხოლმე აი ამ სიტყვის თუ ტერმინს ერთგვაროვან ახსნას. რაც სინამდვილეში ცოტა არც არის სწორი მიდგომა და ხშირად აი როდესაც საუბრობენ პოპულიზმზე, ის არის ერთგვარი გამოხატულება იმისა, რომ ეს არის უპირობო საფრთხე დემოკრატიისთვის, მისი პრინციპისთვის, მისი კულტურისთვის. მოდი ცოტა სხვა პერსპექტივიდან შევხედოთ ამას და ცოტა სხვანაირად ვიმსჯელოთ ამ თემაზე და ვისაუბროთ იმაზე, თუ რომელ პოპულიზმზე საუბრობთ, როგორ პოპულიზმზე საუბრობთ და შევეცადოთ, რომ ეს თემა გავშალოთ კრიტიკული სოციალური თეორიის პერსპექტივიდან. თუმცა სანამ გადავიდოდეთ, ასე ვთქვათ, ამ თანამედროვე პოპულიზმის, დღევანდელი პოპულიზმის, ასე ვთქვათ, იდეის განხილვაზე და შევეცადოთ ეს იდეა განვიხილოთ სოციალური მეცნიერების, უფრო კონკრეტულად, როგორც აღნიშნე, კრიტიკული სოციალური თეორიის პერსპექტივიდან, მოდი მანამდე ვისაუბროთ გარკვეულ ისტორიულ, ასე ვთქვათ, კონტექსტზე. ვინ იყვნენ მაგალითად ადრე პოპულისტები? მაგალითად, ანტიკურ სამყაროში თუ გადავალთ, პოპულისტი იყო პერიკლე, დიდი ათენელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მმართველი, ორატორი, ხო, რომლის მმართველობას უკავშირდება ათენის, ასე ვთქვათ, აღორძინების მის ოქროს ხანას, ხო? ან მაგალითად თქვათ პოპულისტი იყო იულიუს კეისარი, დიდი რომაელი პოლიტიკოსი და სახელმწიფო მოღვაწე, რომელიც ცნობილი არის ასევე იმითაც, რომ მუდმივ პაექრობაში და დაპირისპირებაში იყო რესპუბლიკანიზმის და თანამედროვე, თქო, დემოკრატიის იდეებზე ამოფარებული, ასე ვთქვათ, რომაელი პრივილეგირებული არისტოკრატული კლასის ინტერესებთან და გამოხატავდა ჩვეულებრივი რომაელების ინტერესებს. ხოლო თუ კი მაგალითად პოპულისტური მოძრაობებს ავიღებთ, ანუ ვთქვათ ისტორიულ კონტექსტში რომელები იყვნენ, ან როგორები იყო პოპულისტური მოძრაობები, შეიძლება მოვიყვანოთ მაგალითად მე-19 საუკუნეში რუსი ნაროდნიკები, რომლებიც იყვნენ გარკვეულწილად ერთ-ერთი ისეთი ყველაზე პოპულარული, ყველაზე ცნობილი გამოხატულება, ასე ვთქვათ, პოპულისტური მოძრაობის. ისტორიის სხვა პერიოდებს თუ გადავხედავთ და კონკრეტული ინდივიდების დონეზე ვისაუბრებთ, პოპულისტები იყვნენ ისეთი ცნობილი ისტორიული ფიგურები, როგორებიც იყვნენ მაგალითად უილიამ უოლესი, ჟანა დარკი, ჯუზეპე მაზინი, ემელიანო ზაპატა, ერნესტო ჩე გევარა და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ რო ვთქვათ, პოპულისტი იყო ყველა, რომელიც საკუთარი ერისა და საზოგადოების ისტორიას ქმნიდა და იყო გარკვეული მაგალითი, ვთქვათ, ბრძოლისა და თავდადების. სამეცნიერო ლიტერატურაში, კონკრეტულად სოციალურ მეცნიერებებში, პოპულიზმს აქვს ასევე გარკვეულწილად იდეოლოგიური განზომილება. ანუ პოპულიზმი შეიძლება გავიგოთ როგორც დისკურსული ოპოზიცია ხალხსა და ელიტას შორის. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, ერთგვარი იდეა, ერთგვარი კონცეფცია, რომელიც აფუძნებს, მოდი ასე ვთქვათ, ხალხოცენტრისტულ იდეოლოგიას, ხალხოცენტრისტულ აზროვნებას. ასევე ვთქვათ, სოციალურ მეცნიერებებში პოპულიზმზე საუბრობენ როგორც ვთქვათ, სახალხო რესენტიმენტის იდეოლოგიაზე, ანუ უფრო მარტივად ვთქვათ, სახალხო გულისწყრომის იდეოლოგიაზე, რომელიც მიმართული არის ელიტების წინააღმდეგ. თუმცა გარდა ამ იდეოლოგიური, ასე ვთქვათ, განზომილებისა, პოპულიზმი შეიძლება ჰქონდეს ასევე ძალიან ესეთი პოლიტიკურ-სტრატეგიული განზომილება და პოპულიზმი შეიძლება იყოს ერთგვარი ინსტრუმენტი, ერთგვარი მეთოდი ძალაუფლების მოპოვებისათვის. მას შესაბამე პოპულიზმი შეიძლება იყოს ერთი მხრივ როგორც იდეა, როგორც დისკურსი, თუ როგორც იდეოლოგია და მეორე მხრივ შეიძლება იყოს პოლიტიკური სტრატეგია, გარკვეული მოქმედების ფორმა, მოქმედების წესი. არგენტინელი პოლიტიკის თეორეტიკოსი ერნესტო ლაკლაუ, რომელიც ითვლება პოპულიზმის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ამხსნელად, თვითონ ამ იდეის და ფენომენის, ამბობს, რომ საერთოდ ყველა პოლიტიკა პოპულისტურია. ერნესტო ლაკლაუ ამბობს, თუ კი პოპულიზმი ნიშნავს საზოგადოებაში რადიკალური ალტერნატიული პოსტულატების შექმნას, გზაჯვარედინზე მყოფი არჩევანის გაკეთებას, რაზეც ამა თუ იმ საზოგადოების მომავალი იქნება დამოკიდებული, მაშინ ხომ არ ნიშნავს ეს ყველაფერი იმას, რომ პოპულიზმი უბრალოდ პოლიტიკის სინონიმია. ამაზე პასუხი შეიძლება იყოს ერთადერთი. დიახ, ეს ასეა. ციტატის დასასრული. ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ სოციალურ მეცნიერებებში ორ ნაწილად იყოფიან ხოლმე, თქვათ ასე, მეცნიერთა ან ინტელექტუალთა ბანაკი, ერთი რომლებსაც მოსწონთ პოპულიზმი და მეორე რომლებსაც არ მოსწონთ პოპულიზმი. აი რომლებსაც არ მოსწონთ პოპულიზმი, ესენი არიან უფრო ლიბერალური ორიენტაციის ინტელექტუალური კლასი, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ პოპულიზმი არის საფრთხე დემოკრატიისთვის, ტოლერანტობისთვის, რაციონალური აზროვნებისთვის. ხოლო მაგალითად, თქვათ, ინტელექტუალებისა და მეცნიერების მეორე ბანაკი, რომლებიც უფრო მემარცხენე და მარქსისტული ორიენტაციის ინტელექტუალები და მეცნიერები არიან, მიაჩნიათ, რომ პირიქით პოპულიზმი ხელს უწყობს დემოკრატიულ პროცესებს, ის თავის შინაარსით პროდემოკრატიულია, მორგებულია, თქვათ, სახალხო ინტერესებზე და ცდილობს წინააღმდეგობა გაუწიოს ელიტას, რომელსაც ხშირად აქვს ისეთი დღის წესრიგი, რომელიც ეწინააღმდეგება საზოგადოებრივ ინტერესებს.
დღეს, როდესაც ჩვენ ვცხოვრობთ დემოკრატიისა და პოლიტიკის კრიზისის ეპოქაში და ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ გლობალურ წესრიგში, რომელიც ხასიათდება ანტისოციალური, ნეოლიბერალური, ასე ვთქვათ, წესრიგით, ცხადია იზრდება პოპულისტური რიტორიკა და პოპულისტური რიტორიკა გამოყენებულია ამ წესრიგთან წინააღმდეგ ბრძოლაში და ამ რიტორიკით დაკავებული არიან, როგორც ვთქვათ, მემარჯვენეებთა, ასევე მემარცხენეებთა. თუმცა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ მემარჯვენე პოპულიზმზე და ნეოლიბერალიზმზე, ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ, რომ ეს ცოტა განსხვავებული ტიპის ურთიერთობაა, ვიდრე ურთიერთობა, ვთქვათ, ნეოლიბერალურ წესრიგსა და მემარცხენე პოპულიზმს შორის. მაგრამ ჯერ ისევ რომ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, რასაც ქვია, ვთქვათ, პოპულისტური რიტორიკის აღზევება დემოკრატიის კრიზისის ეპოქაში, ამ ეპოქამ თავის მხრივ გამოიწვია ახალი ტიპის პოლიტიკური ტრადიციის ჩამოყალიბება, ახალი ანტისისტემური, ანტიელიტისტური პარტიების ჩამოყალიბება, რომლებიც არიან მუდმივ პაექრობაში, ასე ვთქვათ, ლიბერალურ ელიტებთან, რომლებიც უკვე დიდი ხანია ტრანსფორმირდნენ ნეოლიბერალურ ელიტებად, როგორც დასავლურ, ასევე არადასავლურ კულტურაში. ამ გაგებით, ამ კონტექსტში მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ის, რომ ამ დაპირისპირების დროს, პაექრობის დროს ხშირად ნეოლიბერალური ელიტების მიერ ხდებოდა და პრინციპში ახლაც ხდება, თქვათ, დელეგიტიმაცია პოპულისტური ჯგუფების. თუმცა იმდენად, რამდენადაც არ ამართლებს დელეგიტიმაციის ცდილობა, რადგანაც ადამიანებისთვის უფრო მიმზიდველი ხდება, თქვათ, პოპულისტური რიტორიკა, ვიდრე გადაღლილი ლიბერალური და ნეოლიბერალური რიტორიკა. ამ პროცესში გაჩნდა სრულიად ახალი ტიპის, ასე ვთქვათ, პოპულისტური ტენდენცია, დავარქვათ ამას, რომელიც თავის მხრივ არის ნეოლოგიზმიც და ასევე არის ოქსიმორონიც და ამას ქვია ნეოლიბერალური პოპულიზმი. ეს არის ოქსიმორონი იმდენად, რამდენადაც ნეოლიბერალიზმი შეუძლებელია ითავსებდეს იმას, რაც შეიძლება იყოს ხალხოცენტრისტული. ანუ ეს არის პოლიტიკური იდეოლოგია, ასე ვთქვათ, კულტურული დოქტრინაც კი, რომელიც გამორიცხავს საზოგადოებრივ ინტერესებს და კერძო ინტერესების, ასე ვთქვათ, უპირატესობაზე არის ორიენტირებული. და საინტერესო კი ის არის ამ ყველაფერში, რომ ნეოლიბერალური პოპულიზმი სულაც არ ითვლება, ვთქვათ, პოპულიზმის ცუდ ფორმად, ხოლო მაგალითად მასთან დაპირისპირებული მემარცხენე პოპულიზმი ითვლება პოპულიზმის ცუდ, გაუყომართებულ ფორმად. ეს თავისთავად არის ის ცინიზმი, რაც ახასიათებს თანამედროვე ნეოლიბერალურ ელიტებს. მე წეგან აღნიშნე, რომ ვისაუბრებდი, თქვათ, იმ სპეციფიკურ ურთიერთობაზე, რომელიც აქვს დღევანდელ ნეოლიბერალურ წესრიგს და მემარჯვენე პოპულისტებს. ანუ მემარჯვენე პოპულისტებს, ანუ იმ, თქვათ, პოლიტიკურ ჯგუფს, რომლებიც თავიანთ პოპულისტურ ხედვებს, თქვათ, ეთნოცენტრისტულ იდეებზე და რაღაცა კულტურულ კონსერვატიზმზე აყალიბებენ. იტალიელი სოციოლოგი და პოლიტოლოგი მარკო რეველი მის წიგნში, სადაც ისაუბრობს ახალი ტიპის პოპულიზმზე, ამბობს, რომ დღეს მემარჯვენე პოპულიზმი არის ერთგვარი გამოხატულება იმისა, რომ ადრე, ვთქვათ, ძალაუფლება დაკარგული ჯგუფი ცდილობს ძალაუფლების დაბრუნებას და ამტკიცებს, რომ სულაც არ არის, ასე ვთქვათ, დაპირისპირება, ვთქვათ, იდეურ დონეზე, ან ვთქვათ, გარკვეული ტიპის სერიოზული კონფლიქტი, ანტაგონისტური ურთიერთობა სულაც არ აქვს მემარჯვენე პოპულისტებსა და ნეოლიბერალურ ელიტას შორის და მარკო რეველი ამტკიცებს, რომ ის რაც ყველაზე მეტად აშინებს ნეოლიბერალებს არის არა უშუალოდ მემარჯვენე პოპულიზმი, არამედ მემარცხენე იდეა. ამიტომ აქედან გამომდინარე, ამ იდეასთან უფრო მეტად ხდება კონფლიქტი და დაპირისპირება, ვიდრე ვთქვათ, მემარჯვენე პოპულიზმთან. ყველა შემთხვევაში პოპულიზმი თავისი ორიგინალური ისტორიული ფორმით, შეიძლება ითქვას, არის ანტიელიტისტური და მორგებული უშუალოდ საზოგადოებრივ საჯარო ინტერესებზე, ხალხის ინტერესებზე. აქედან გამომდინარე, პოპულიზმი არ ნიშნავს, თქვათ, ეთნოცენტრისტულ ღირებულებებზე დაფუძნებას, როგორც ამას აკეთებენ მემარჯვენე ნაციონალისტი პოპულისტები ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, მაგალითად, პოპულიზმი არ ნიშნავს ასევე საკუთარი ხედვის დაფუძნებას მანიპულაციურ სტრატეგიაზე, როგორც ამას აკეთებენ ნეოლიბერალური ელიტები, რაც სინამდვილეში არის მანიპულაციური და ყალბი სტრატეგია, რადგანაც ნეოლიბერალიზმი გამორიცხავს თვითონ ხალხის როლს, ასე ვთქვათ, როგორც, ვთქვათ, ერთობის, როგორც რაღაცა გამორიცხავს, როგორც საზოგადოებრივ ინტერესების იდეას და ის უყურებს საზოგადოებას ნეოლიბერალურ დოქტრინაში, საზოგადოება ახმულია როგორც თავისუფალი ბაზრის მსახური. სინამდვილეში პოპულიზმი არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, იდეა, ერთგვარი მოქმედების ფორმა, რომელიც იცავს კოლექტიურ ინტერესებს, საზოგადოების ინტერესებს, საჯარო ინტერესების სადარაჯოზე დგას და პოპულიზმი ცდილობს, ასე ვთქვათ, ისეთი პოპულიზმი, როგორცაც ჩვენ შეიძლება დავარქვათ, მოდი, პროგრესული პოპულიზმი, ცდილობს, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურად გადასინჯოს და შეცვალოს სოციალური, კულტურული და ეკონომიკური სისტემა და პოლიტიკური სისტემა, რომელიც ელიტის მიერ არის შექმნილი და რომელიც ხშირ შემთხვევაში არის წინააღმდეგობრივი სწორედ საჯარო ინტერესებთან.